მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მობი, დაგიბრუნდით შემდეგი ვიდეოთი, ეს იქნება Brawl Stars-ის ვიდეო. მოკლედ, დღეს ვითამაშებთ Brawl Stars-ს, ნუ როგორც ხვდებით, ახლა რა მიხვედრა უნდა მაგას. თავიდანვე სანამ ვიდეოს დავიწყებთ, სანამ თამაშს დავიწყებთ, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო, რადგან ჩემთვის ძალიან დიდი მოტივაციაა ეს ყოველივე. მოკლედ, Brawl Stars-ი ბოლოს გადავიღე Stranger Things-ის update-ი რო იყო და მაგის მერე გადამიღია, მაგის მერე აკაუნტზე დამიმატა სადღაც 7 ბრავლერი, 75 მყავდა თუ დაახლოებით 7, ოპა რაღაც თან გასახს. ოპა. ვიდეოში მე 5 ამას გავხსნით. ნუ ჩემს არხზე Brawl Stars-ი არც თუ ისე ცოტა ნახვა ქონდა, პირიქით ბევრი ნახვაც ქონდა, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ვიდეოცაა, ლაიქებიც ქონდა და ასე შემდეგ, ასე ოპა ორი მისტიკი, ოთხი მისტიკი. გაჯეტი გრომზე. აა ესენი და ესენი. ერთი, ორი. კარგი. ნუ ამ გახსნამ არც თუ ისე კარგად ჩაიარა. აა კიდე. ლეგენდარი რა? კაი, ლეგენდარი არ მოგვაქვს, მაგრამ არა. მოდი დღეს ვითამაშოთ ეს 2x თასებს რო გვიმატებს. ან დიდხანს დავაწვავ. და ბრავბოლები დავცხოთ. დავაი, ხუთი წუთი ბრავბოლები ვითამაშოთ. რითი, ნუ ცოტა მაღალ რანკებზე რო ვითამაშოთ, აი მოსთ რო ხდით რა მთლად ხო ელ პრიმო 1000-ზე ავწიე. ქროუ არ მინდა, მორტისი იყოს? მოდი შელი. იყოს შელი, რა პრობლემაა, რამე სხვა სკინი მაქვს ამაზე წერეთ გთხოვთ, ჩემი დიდი თხოვნაა ესა. ამის შემდეგ PUBG-ს დავდებ შევეცდები რა. გადავიღებ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ დადებაზე უბრალოდ გადავიღებ, მაგრამ დღეს ვერ დავდებ, არ მგონია რომ დღეს დავდო PUBG. მოდი, აი სად დამაკლე იქ ფენგი, ფენგი ბარგოში ძალიან კაია. მოდი, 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 მოდი. ახლოს მოდით, ახლოს. აი ესე გავიგდე, ესეც გავიგდე, ეხლა რა შევებით? გოლი არ გაგვიტანოს ამან. კაია. დავაი შენ წაიღე ქროუ. მე ამათ მოვუგვარებ. აუ, ეს გაჯეტზე რა დაამატეს? ტო. არ შეგვიგდონ. არ შეგვიგდონ, აი, გაინძერი. კაია. კაია. ო, ეს გაჯეტზე რა დაამატეს? ანუ ვერ ხვდები, ბაფებიო ქვია, მაგრამ რას რა აუ აუ, აუ, კაი რა, კაი რა. სულ ასეთი ბოტები რატომ ხვდება მე? იმედია ნახავს ვიდეოს, რომ შეიტყოს. ნერვები მომეშალა ძალიან. ისე უბრალოდ არ უნდა გამომეყენებია. მოვიდა ჩემთანაც. მიდი ქროუ რა მექენი რა, რა მექენი რა. შენს გამო გაგვივიდა ორივე გოლი, კაი რა. გამოვცვალოთ მოდი ბრავლერი. იყოს ფრენკი, პოკო, ფრენკი, პოკო, დავაი ფრენკი იყოს. და ეს ბაფი მაქვს რაღაც ფრენკზე. შევცვლი რა, ივენტს კი არა და Brawl Ball-ს გადავთავ შოუდაუნზე მაგალითად. ხო, ვინც არ იცით, ეს დამატებულია რამოდენიმე დღე იქნება და 20 წუთის განმავლობაში, რასაც ითამაშებ, ორ მაგ თასს გიმატებს და არა, ფრენკი ძალიან ნელა ისვის. ეს ჩემი ბრალი იყო, მაგრამ იმედია გოლს არ გაგვიტანენ, უბრალოდ ერთი დარტყმა სჭირდებოდა. აი ეს რა არის ახლა რა უნდა ვქნა ამით? მოვკალი, მოვკალი, მაგრამ რა? შეაგდე, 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 შეაგდე. კაია, კაია. ჰა, წავიდა. ო, ერთი გოლიც. მიდი რა, შედი, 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 შედი. აბა რა. ეს მატჩი მოვიგეთ თავისუფლად. მოდი ბარემ ხო არ ავქაჩო ეს 500 რანკს. მოდი ავქაჩოთ, რატომაც არა. აი ესეც გავხსნათ. მოკლედ თუ გინდათ ჩემი აკაუნტის დათვალიერება გადავიღო რაღაც ხუთწუთიანი ვიდეო, შეიძლება ცოტა მეტი იყოს, მაგრამ მაგას არ მნიშვნელობა აქვს. დალაიქეთ ეს ვიდეო. აქ ცოტა თასს მოვიმატებ და გავხსნი ამას, მაგრამ ეს დიდი არაფერი არაა. თუ გინდათ რომ ანუ შემდეგ სეზონზე, ახლა ამ სეზონზე აზრი არ აქვს, იმიტომ რომ 13 Brawl Pass ისიც გავხსენი უკვე. შემდეგ სეზონისთვის ავაგროვო მოკლედ და გავხსნა ერთ ვიდეოში ყველა ერთად. რავი, მოდი კარგი იდეაა მგონი. ვაიმე. ჩაძაღლდით გვიახრებო, მიდი. კაია, კაია, კაია. კაია. კაი გუნდელები ყავს თან. აჰა, ასე მოუვლი. აი ეს გავტეხე, ეს ძალიან კაია. ეს გვაწუხებს ძალიან, ბიბი ძალიან გვაწუხებს, ძალიან კაია ბიბი. აი რა შეაგდეთ ახლა ძალიან ახლოს ავბურთი. მიდი რა, სანამ მოუვლ. აი ეს გაჯეტს სროლა თუ რაღაც, ანუ ვერ ვხვდები უბრალოდ რა მიზნითაა შექმნილი. ახლა წეღან გამოვიყენე, მაგრამ ვერ მივხვდი ვერაფერს. ეს ცოტა დამაკალდა. ფაქ, ეს სუპერ შემთხვევით დავაწექე, მინდოდა რომ იმას დამეწვა. სუპერ ბურთით მეგდო. მაგრამ კაი, არა უშავს. ერთი გოლი გავიტანეთ. PUBG-საც გადავიღებ. ჩვეულებრივად ეგრე უნც ვითამაშებ. თუ ნახვები ექნება TDM-ც შეიძლება ვითამაშო. ოპა! კაია. აჰა. აუ, მე რატომ მომეცი ახლა პასი? სუპერს ვიყენებდი. მაგ სუპერი დავარტყე. წავიდა მორტისი. ო, რა ქნა? ეს მე გაჯეტია მისი? არა, ძალიან კარგად გამოიყენა მისი რაღაც სპეშიალ დარტყმაროა თუ რაღაცნაირი. არ ვიცი რა უწოდო. დავაი. ვინკო დარჩინდა. რაღაც მეგონა რომ იქეთ გავარდა. მე არ გამიტანია სხვამ გააგდო. აუ, კიდევ ვერ ავედი? 12 თასიც, ანუ ერთი მოგებაც. და ავალ. ავიყვან ამას 500-ზე. აქ რამე არა. ნუ აი ესენი ახლა გახსნილი მაქვს. უბრალოდ ნუბი ადრე იღებდა Brawl Stars და Phoenix-ის Crow-ით თამაშობდა თითქმის სულ და ძალიან შემიყვარდა Crow-ც და ძალიან შემიყვარდა Phoenix-ის Crow ასევე მის გამო და მეთქი მეც უნდა ვიყიდო თქვა და ახლა თან ცოტა შეცვალე სკინი და რაღაცა და შემთხვევით დავაწექი სუპერს. დავაი. რავი, როგორც შემიჩნია, კაი ჩემიანებია, კაი, კარგად თამაშობენ. ერთი მე ვერ ვთამაშობ, თორე. დავაი გაჯეტი. ასე იყენება, იგივეა. ცოტა გალაგა. ახ აქ რა ქნა? აი ეს ჩემი ბრალია. ცოტა უნდა გამოსულიყავი წინ. ვა, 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 ეს ზიპი თუ რა ჯანდაბაც ქვია ის ყავთ. ზაპი. კაია. კაი, არა. კაი, არა უშავს. მოდი კიდე ერთი ვითამაშოთ ამით. და ბოლოს ვითამაშებ ელ პრიმოთი, რომ დიდ რანკებშიც მოგვიწიოს ცოტა. ელ პრიმო არის ჩემი ყველაზე გამაქსური ბრავლერი, არის ჩემი, ნუ საყვარელი არის თუ არა, არ ვიცი აი ესე საყვარელი ბრავლერი დიდად არ მყავს სიმართლე რო გითხრათ. ელ პრიმოც ძალიან მომწონს, ქროუც, ბულიც ძალიან მომწონს, ძირითადად ტანკი უფრო მომწონს ვიდრე სხვა. ჰა. ასე მარტივად შევაგდეთ და მგონი ამას რომ მოვიგებ, გადამყავს. სიო. აუ ლეგენდმა გაიტანა. სიო გადავიყვანე ეს. ახლა რას მაძლევს? რაღაც პინებს მაძლევს. აჰა, ლეგენდარი და ოპა, ესეც მომცა რატო? აი. ვა. მოდი გავაძლიერებ. ხო, ლეველს. ალით. მგონი ალი ქვია, არ ვიცი. არ ვიცი ზუსტად ახლა ახალი ბრავლერები რაცაა ძირითადად, მაგის სახელებს ვერ ვიმახსოვრებ კარგად. ჩემს დროს იყო საცხა 25 ბრავლერი მგონი, მაგ დროს დავიწყე თამაში. 25 იყო. არა, 25 არა. 34 ბრავლერი ზუსტად მახსოვს. 34 ბრავლერი იყო, მე რო თამაში დავიწყე. 34 უფრო ოკეთ. მოდი აქ. 250-ია მყავს ესა. აბა კიდე მაჩვენოს. ეს ამას როდის მაჩვენებს უბრალოდ ვერ მივხვდი. აი აგერ არის. აა მე მიჭედავს თუ ამას? მე არ მიჭედავს. მოკლედ ამ ვიდეოს ენდრიუ თუ ნახულობს, მინდა ვთქვა რომ დაბრუნდეს, იმიტომ რომ ლეგენდარული იუთუბერია. სუპერ ეშვება. ქრება, ქრება. კაი, რატო გავქრი აზრი არ აქვს. მოდი აქ. მარტივი მოგება. მარტივი, უმარტივესი. Play again. Play again არა, ის მოგვცა. მოდი ავიღოთ, უცებ, უცებ. 1500 quest-ებში ახალ quest ვასრულებთ. 30 ადამიანი უნდა მოვკლო. კარგი, 1500 მომე და 500 coin-ი. ო, ორი რაღაც გვაქვს დასახმელი, ესა და სტარდროპი, აბა რამე. ნუ არაფერიც. ნუ დღეს ეს რა ქვია ხა ამ სტარ კარგი. მოდი პირდაპირ ბროკ სხვა შევტიო. აი აქ ჩხუბი მოხდა თან. ბროკი გადარჩა. ასე მარტივად. ხა ეს სამი ყუთი გავხსნათ. აი ეს მოვიდა. მოკვდი რა. აზრი არ აქვს, აზრი არ აქვს. აუ არა. არა რა. ძალიან სისულელეები გავაკეთე, როცა ვაკეთე უკვე მერამდენე მატჩია. ამის შემდეგ იქნება უკანასკნელი მატჩი, ელ პრიმოთი. ნუ აქ არაა ეს ბრავლერი ამ რუკაზე, კაი, არ, ისე როგორ არაა ესე გადახტო, და რაღაცები შეუძლია. მოდი, მოდი, მოდი. შევჭამე. ესე. დავაი. მოდი ეს ყუთი გავხსნე და მერე იმ ორ ყუთს დავჯერდეთ. ასე, კარლი მოკვდა, არ რაღაც. აზრი არ აქვს ხა ამის დევნას. გაჯეტიც წყვიდა გავააქტიურე. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. კაი, დაერხა ეს ადგილი უკვე პირველი ადგილოსანი ვარ. ესეთ რომელია? აგერ მოდი შენ. დამაკლებს მაქსიმუმ 5000 ამით. იმედია ახლა ის კარლი მოკლავს ბულს, იმიტომ რომ ბულთან ახლოს მისვლა. არა, ცოტა სიცოცხლეზეა. ასე. ძალიან მარტივი იყო. დავა ერთი თამაშიც და ამას ავწევთ. მაგრამ ეს თამაში ამ ვიდეოში არ მოხდება. აგერ რაღაც გვაქვს გასახსნელი ესა. მეტი არაფერი. ელჩერი. დავაი. აქ ვიხსნის ყუთს, აა ესა, ესა. ეს არ მინდა ნამდვილად ამასთან ბრძოლა ძალიან სერიოზული ბრავლერია. ოპ, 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 არ მომწონს აქაურობა. ესეც აქეთ მოდის? არა. მოდი უცებ გავხსნათ ესა. წავედით. არა, ცხა, ოპ. აი, აი, ერთმანეთს წააყარეთ. აქეთ კიდევ ვიღაცაა. აი აქ ცეცხლი იყო ახლა. ჯერჯერობით ერთი ბრავლერიც არ მოკვდა რომ ვინა, სპაიკია და იქ სპაიკი ვისე ჩხუბება. ოპ. სპაიკი ვისე ჩხუბება, სპაიკი. ვინაა ის? ნამდვილად არ ვიცი, არა, აშკარად ახლოს მებრძოლეა. ვინაა? ვერ ვიცანი. მგონი ფენგია. მგონი კი არა ფენგია. არ გინდა, არ გინდა, არ გინდა, არ გინდა. რვა კაჩი ნამდვილად არ მინდა მოვხვდე, ელ პრიმოთი. ნელ-ნელა ზონაც პატარავდება და დაერხევა ვიღაც ვიღაცებს. აი აქეთ ვიღაც არის, ვინაა? სპაიკია მგონი. არა, პოკოა. ნუ ინჯან დავაცალ ჯანეტია თუ პოკო, აჰა, რა მნიშვნელობა აქვს. 7 კაცი ნელ-ნელა უკეთესი ვხდებით. ზონა პატარავდება, აქ რო უყოფილა. რა ის ჯანეტი და რა ის პოკო და მოდი აქეთ გადავიწიოთ ახლა. აქეთ შევხედოთ რა ხდება. ედგარი, ედგართან ვიყოთ, მოდი. ესეც ასე მოვკალით, ჩავახტეთ. What? ოპა. აა ეს ახლოს მებრძოლია. რა ის ფენგი და ვაიმე, ვერც გაჯერს ვერ ვიყენებ, ვერც ვერაფერს. კაი, სამკაცში ვარ უკვე. მოდი, მოდი, მოდი. ვაი, ყველა აქაა ძმაო. აი ეს წაგებულია, წაგებულია, აქ ვერაფერს ვერ ვიზამდი. მაგრამ სამში გავედი, ეგ კაია. 16 000 ძალიან კაია. მაგრამ მეგობრებო, აქედან დაგემშვიდობებით. კაი ვიდეო გამოვიდა. ახლა ცოტა დავამონტაჟებ და ვიდეოს დაგიდებთ დღეს ან ხვალ. ახლა PUBG-ს ვიდეოს უნდა შევუდგე. Peace.